მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის გარჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. Მე კი ამ გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ გრეივსის დაავადებაზე, თუ ზოგადად რა არის გრეივსის დაავადება, რა სიმპტომებით ვლინდება, როგორ უნდა უმკურნალოთ მას და რა პერიოდში უნდა მივმართოთ ექიმს. ამ საკითხებზე საინტერესო რჩევებს მოგწევს ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მოგესალმებით თამარ და მადლობას გიხდით გადაცემაში მოგზანებისათვის. მოგესალმებით, მადლობა ასევე თქვენ მოწვევისთვის. Თამარ, პირველ რიგში რომ ავხსნა ზოგადად ეს დაავადება გრეივსისი რა არის, ამის შესახებ რომ ვესაუბროთ ჩვენს მსმენელს. დიახ. გრეივსის დაავადება ეს არის სისტემური აუტოიმუნური დაავადება, რომლისთვისაც დამახასიათებელი არის ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების ჭარბი გამოყოფა. ანუ ჰიპერფუნქცია ფარისებრი ჯირკვლის და ამავდროულად ფარისებრი ჯირკვლის ჰიპერპლაზია, ჰიპერტროფია, ანუ ფარისებრი ჯირკვლის მოცულობაში გაზრდა, გადიდება. ამ დაავადებისთვის დამახასიათებელი მნიშვნელოვანი კლინიკური მაჩვენებელი არის ანტისხეულების არსებობა თიროიდოტროპული ჰორმონის რეცეპტორის მიმართ. ანუ გრეივსის დაავადების დროს უნდა იყოს მომატებული ანტისხეული თიროიდოტროპული ჰორმონის რეცეპტორის მიმართ, ანუ anti-TSH. გასაგებია. ზოგადად, აი რა არის გრეივსის დაავადების გამომწვევი მიზეზები ძირითად ხშირ შემთხვევებში? დიახ. გრეივსის დაავადების გამომწვევი ძირითადი ფაქტორი, ანუ მაპროვოცირებელი შეიძლება დავარქვათ გენეტიკური წინასწარგანწყობა, რაშიც გულისხმობ, რომ თუ მაგალითად დედას, ბებიას, ნათესავს ჰქონდა ან აქვს ფარისებრი ჯირკვლის დაავადება, ეს შეიძლება იყოს ან გრეივსის დაავადება, ან სხვა პათოლოგია ფარისებრი ჯირკვლის, ეს ზრდის გენეტიკურ წინასწარგანწყობას და შეიძლება გახდეს მიზეზი გრეივსის დაავადების გამოვლენის. ასევე გარემო ფაქტორები, სტრესული გარემო, ორსულობა და ორსულობის პერიოდი და მშობიარობის შემდგომი პერიოდი არის ასევე მოპროვოცირებელი ფაქტორი და აუტოიმუნური პროცესების არსებობა ორგანიზმში. აუტოიმუნური დაავადებები ზოგადად ხშირ შემთხვევაში ერთმანეთთან არის დაკავშირებული. მაგალითად, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1, ანუ ინსულინ დამოკიდებული შაქრიანი დიაბეტი, ეს არის აუტოიმუნური დაავადება. არიან პაციენტები, რომელთაც ასევე ტიპი 1 დიაბეტთან ერთად აქვთ ხოლმე გამოვლენილი გრეივსის დაავადება, იმიტომ რომ ორივე არის აუტოიმუნური დაავადება. ზოგადად, აუტოიმუნური პროცესების დარღვევა არის ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორი. შეიძლება იყოს ინფექციები, რაც ხდება მიზეზი ამ დაავადების გამოვლენის, ხშირი ქრონიკული ტონზილიტი, ანგინა, გრიპი, რევმატიზმი, ენცეფალიტები და სხვა დაავადებები, რომლის ფონზეც მერე შეიძლება რომ გამოვლინდეს გრეივსის დაავადება. ზოგადად, აი რა სიმპტომებით ვლინდება ამ დაავადებას, რა სიმპტომები ახასიათებს და რა სიმპტომების გამოვლენის დროს უნდა მივმართოთ ექიმს? ამაზეც რომ ვისაუბროთ. დიახ. გრეივსის დაავადების თვითონ განვითარებაში, როგორც გითხარით, მნიშვნელობა ენიჭება ანტისხეულების არსებობას თიროიდოტროპული ჰორმონის რეცეპტორის მიმართ. რისი გავლენითაც უკვე ფარისებრი ჯირკვალი ჭარბად გამოყოფს იოდის შემცველ ჰორმონებს, ანუ უფრო დიდი რაოდენობით გამოიყოფა ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები TSH, უკაცრავად FT4 და FT3, ხოლო ამ დროს დათრგუნულია, ანუ დაქვეითებულია თიროიდოტროპული ჰორმონის დონე. შესაბამისად, ჩივილებიც, ანუ სიმპტომები, რაც ახასიათებს პაციენტს, არის დაკავშირებული ფარისებრი ჯირკვლის ჰიპერფუნქციასთან, გაძლიერებულ ფუნქციასთან. ხშირ შემთხვევაში უჩივიან ხოლმე გულისცემის აჩქარებას, ტაქიკარდიას, არითმია შეიძლება იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩივილი. ასევე აღნიშნავენ გულისცემის შეგრძნებას, პაციენტი ხშირად ამბობს, რომ ვგრძნობ ჩემს პულსაციას, სადღაც სხეულის გარკვეულ უბანში, როგორ ესმის მას გულისცემა. ასევე აქვთ კანი შედარებით ტენიანი, შეხებით ცხელი, ხანდაზმულ ასაკში შეიძლება სუფებრილური ტემპერატურაც კი გამოვლინდეს. ემოციური ფონი არის მკვეთრად შეცვლილი პაციენტებს. აი ამდას უკვე შეგიძლიათ ჩავთვალოთ და მივმართოთ ექიმს აი ამ პერიოდში, აი ამ გამოვლენების დროს? კი, თუ არის გარკვეული სიმპტომები, უჩვეულო სიმპტომები, რაც ადამიანს აქამდე არ ჰქონდა და გამოვლინდა, ამ შემთხვევაში ეს საჭიროებს ყურადღების მიქცევას. ემოციური ფონი იცვლება, გამოხატულია აგზნება, გაღიზიანებადობა, ტირილიანობა, მარტივ დეტალზე შეიძლება ადამიანი მარტივად გაღიზიანდეს პატარა დეტალის შედეგად. უძილობა, ჩაძინების გაძნელება, თვითონ ძილი არის არასრულფასოვანი.
გრეივსის დაავადების დროს ნივთიერებათა ცვლა არის გაძლიერებული, კუჭის მოქმედება არის უფრო გახშირებული, შეიძლება დღეში ორჯერ სამჯერაც ჰქონდეს პაციენტს კუჭის მოქმედება, ან დიარეაც შეიძლება რომ გამოვლინდეს, ან თუ მაგალითად მანამდე ჰქონდა პრობლემა კუჭნაწლავის მოქმედების და არ იყო ყოველდღიური კუჭის მოქმედება, გრეივსის დაავადების ფონზე კუჭის მოქმედება ხდება უფრო ყოველდღიური, რეგულარული, ანუ გაუმჯობესებული. იშვიათად, მაგრამ მაინც აღინიშნება ხოლმე მენსტრუალური ციკლის დარღვევები, ფერტილობის დაქვეითება, მამაკაცებში ერექციული დისფუნქცია. გრეივსის დაავადების ყველაზე მნიშვნელოვანი სადიაგნოსტიკო ნიშანი, სიმპტომი, ეს არის ექსოფთალმი, ანუ თვალების გადიდება. ეს არის ძალიან დამახასიათებელი გრეივსის დაავადებისთვის და ხშირ შემთხვევაში ოფთალმოლოგს მიმართავენ, რომ თვალები აქვს გადიდებული პაციენტს, ან ტაქიკარდიის შემთხვევაში, არითმიის, გულისცემის აჩქარების შემთხვევაში ხშირად კარდიოლოგს მიმართავენ და მერე ხდება პაციენტის გადმომისამართება ენდოკრინოლოგთან. ენდოკრინული ოფთალმოპათია, ანუ ეგზოფთალმი, ეს რო ახსნათ, ეს არის თვალების გადიდება. გრეივსის დაავადების დროს უფრო ხშირად არის ორმხრივი ეგზოფთალმი, თუმცა არის იშვიათი შემთხვევები, როცა შეიძლება მხოლოდ ერთი თვალი იყოს გადიდებული. ეგზოფთალმის დროს არის კუთუთოები შეშუპებული, შეიძლება იმდენად იყოს თვალი გადიდებული, რომ ვერ ახერხებდეს სრულად დახურვას კუთუთოები, თვალის დახუჭვა არ ხერხდებოდეს, ცრემლდენა არის ამ დროს დამახასიათებელი, ტკივილი, სინათლე აღიზიანებთ, შეშუპებულია, გაორებას აღნიშნავენ მხედველობის, ქვიშის შეგრძნება არის სპეციფიური სიმპტომი ეგზოფთალმის დროს, როცა პაციენტი აღნიშნავს ქვიშის შეგრძნებას თვალებში. და გრეივსის დაავადების კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჩივილი სიმპტომი, ეს არის პრეტიბიალური მიქსედემა, ეს არის მუხლის წინაზე და პირის კანის გაწითლება, გამკვრივება, რომელიც ასევე იწვევს ქავილს და ცოტა შეშუპებულიც არის. ზოგადად, ძალიან ბევრი სიმპტომი არის გრეივსის დაავადების, ძალიან ბევრი ჩამოთვალეთ, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ ყველა სიმპტომი იყოს. შეიძლება პაციენტს მარტო გული ჰქონდეს აჩქარებული და ეგზოფთალმი იყოს გამოხატული, ან შეიძლება ემოციური ფონის ცვლილებით და უძილობით გამოვლინდეს. ასევე თუნდაც ბოდიში ჩაკიკითხები, თუნდაც ერთი სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში უკვე შეგვიძლია მივიტანოთ ეჭვი და მივმართოთ ექიმ ენდოკრინოლოგს. თუნდაც ეგზოფთალმი იყოს, ეს საჭიროებს, რომ გამოირიცხოს გრეივსის დაავადება. გამოირიცხოს, ესე დავარქმევდი, იმიტომ რომ თუ ვთქვათ, ტაქიკარდია, არითმია აქვს პაციენტს და მიდის კარდიოლოგთან, კარდიოლოგის კონსულტაციის შემდეგ სასურველია და უმჯობესია, რომ მოხდეს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების გამოკვლევაც. ასევე ერთ-ერთი ჩივილი არის ხოლმე წონის დაკლება, ჩვეულებრივი კვების ფონზე წონის დაკლება უმისესოდ, შეიძლება 10 კილო სკი დაიკლოს პაციენტმა, ისე რომ კვება არ იყოს შემცირებული. გასაგებია. ახლა გვესაუბრეთ თქვენ საკმაოდ ვრცლად სიმპტომების გამოვლინებებზე და ზოგადად როგორ ხდება დიაგნოსტიკა დაავადების, ანუ თქვენთან თქვათ მომართვენების შემდეგ უკვე რა პროცედურები უნდა გაიარონ, რომ დადგინდეს აი ეს დაავადება. ახლა გრეივსის დაავადების დასადგენად ტარდება ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა. ეს გულისხმობს, რომ ჰორმონალური სტატუსი შეფასდეს, თიროიდოტროპული ჰორმონის, იგივე TSH-ის განსაზღვრა, ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების განსაზღვრა, FT4, FT3. ამ დროს TSH არის დაბალი, FT4, FT3 არის მაღალი. მნიშვნელოვანი ტესტი არის ანტისხეულები თიროიდოტროპული ჰორმონის რეცეპტორის მიმართ. გრეივსის დაავადების დროს ეს ანტისხეული უნდა იყოს ნორმაზე მაღალი. ასევე ვაკეთებთ ფარისებრი ჯირკვლის ულტრაბგერით გამოკვლევას, ანუ ეხოსკოპიას. ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს დიფუზური გადიდება, დიფუზური ჩიყვი ფარისებრი ჯირკვლის, ან კვანძოვანი, დიფუზურ კვანძოვანი ჩიყვი ფარისებრი ჯირკვლის. დიაგნოზის დასმა ემყარება პაციენტის ჩივილებს და ჩატარებული გამოკვლევის შედეგებს. ზოგადად რა მეთოდით ხდება, ანუ დაავადების მკურნალობა, ანუ ეს არის მედიკამენტური თუ ხშირ შემთხვევაში შეიძლება დაჭირდეს რამე ქირურგიული ჩარევა, აი როგორ ხდება ამ დაავადების მკურნალობა? კი ბატონო, დაავადების მკურნალობის არსებობს სამი მეთოდი. მედიკამენტური მკურნალობა, მედიკამენტური პირველი, ეს არის მედიკამენტური მკურნალობა, რა დროსაც ვიყენებთ თიროსტატიკურ მედიკამენტებს, პროფილთიოურაცილი მაგალითად, რომელიც
თქუნავს ან ბლოკავს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების ჰიპერპროდუქციას და ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები აღარ გამოიყოფა შედარებით ჭარბი რაოდენობით. ეს მედიკამენტები ინიშნება განსაზღვრული დოზებით ექიმის რეკომენდაციის მიხედვით და საჭიროებს მუდმივ მონიტორინგს. მედიკამენტური მკურნალობის ფონზე შეიძლება გქონდეს გარკვეული გართულება, უკუჩვენება. მედიკამენტური მკურნალობა სიფრთხილით ინიშნება ორსულობის პერიოდში, ლაქტაციის პერიოდში, რა თქმა უნდა. თუ ლაქტაციის პერიოდში პაციენტს უვლინდება გრეივსის დაავადება, უმჯობესია, რომ შეწყდეს ლაქტაცია, იმიტომ რომ მედიკამენტი დედის რძით გადადის ბავშვზე და არ არის რეკომენდირებული. ზოგადად მედიკამენტური მკურნალობის დროს არის დამახასიათებელი ალერგიული, შეიძლება იყოს ალერგიული რეაქცია გამოვლინდეს, შეიძლება იყოს ლეიკოპენია, თრომბოციტოპენია, ანუ ლეიკოციტის და თრომბოციტის რაოდენობის შემცირება, რა დროსაც მედიკამენტური მკურნალობა უნდა გადაიხედოს და შესაბამისად უნდა გაგრძელდეს. მედიკამენტური მკურნალობა შეიძლება იყოს არაეფექტური, არის შემთხვევები, როცა გრეივსის დაავადების ბა არ ექვემდებარება მედიკამენტურ მკურნალობას, ანუ არ ხდება დაავადების, ვერ ხდება დაავადების კომპენსირება და ამ შემთხვევაში უკვე არჩევანი დგება ხოლმე მეორე და მეორე ან მესამე მკურნალობის მეთოდზე. მეორე მეთოდი არის, კიდევ ერთი მეთოდი არის რადიაქტიური იოდით მკურნალობა და მესამე არის ოპერაციული მკურნალობა. რადიაქტიური იოდით მკურნალობა არის ძალიან მარტივი, ეფექტური, არაინვაზიური მეთოდი ოპერაციისგან განსხვავებით. ამ დროს პაციენტი იღებს რადიაქტიურ იოდს და ამით ხდება დაბლოკვა და აღარ ხდება ფარისებრი ჯირკვლის უჯრედების მიერ ჰორმონების ჭარბი გამოყოფა, ანუ ეს ანტისხეულების დონე წესრიგდება. რადიაქტიური იოდით მკურნალობის ჩვენებები არის არა კომპენსირებული გრეივსის დაავადება, როცა ვერ ხდება მედიკამენტით დაავადების კომპენსირება. თუმცა უკუჩვენება არის დიდი ზომის ჩიყვი, როცა არის ირგვლივ მდებარე ორგანოებზე ზეწოლა, ახალგაზრდა ასაკი, 40 წლამდე ასაკი და ორსულობის და ლაქტაციის პერიოდი. ასეთ დროს რადიაქტიური იოდით მკურნალობას, რა თქმა უნდა, არ მივმართავთ. ოპერაციული მკურნალობა, ეს არის მესამე ალბათ ყველაზე ისეთი რთული. არა, რთული ნამდვილად არ არის. ოპერაციული მკურნალობა ადრე წლების წინ იყო ყველაზე ხშირი მკურნალობის მეთოდი. ძირითადად ამ დაავადებას წლების წინ მკურნალობდნენ ოპერაციული ჩარევით, თუმცა დღეს გაცილებით გამარტივდა, გაუმჯობესდა ოპერაციული ტექნიკები, კისრის ქირურგია შედარებით დაიხვეწა და გამარტივდა ოპერაციული მკურნალობა. ადრე თუ ადგილობრივი გაუტკივარებით კეთდებოდა გრეივსის დაავადების დროს ოპერაცია, დღეს ზოგადი გაუტკივარების ქვეშ კეთდება და ეს გაცილებით კომფორტულია პაციენტისთვის. განაკვეთის ზომაც არის საკმაოდ პატარა, რამდენიმე სანტიმეტრი, 3-4 სანტიმეტრი, და არის შესაძლებლობები, რესურსი იმისა, რომ თავიდან ავიცილოთ ოპერაციის დროს გართულებები. მაგალითად, ხშირად აფრთხოვნო პაციენტებს იმის შიში, რომ ოპერაციის მერე ხმას დაკარგავენ ან ექნებათ სხვა რაიმე გართულებები. ამის რისკები დღეს მინიმუმამდე არის შემცირებული და პრაქტიკულად ძალიან ძალიან იშვიათია. გრეივსის დაავადების დროს ოპერაციულ მკურნალობას მიმართავთ, თუ არის ძალიან დიდი ზომის ჩიყვი, თუ არის მრავალკვანძოვანი ჩიყვი, თუ არ ხდება მედიკამენტური მკურნალობით დაავადების კომპენსირება, ანუ მოგვარება, ანუ ვთქვათ, ერთჯერ ნამკურნალები გრეივსის დაავადების შემდეგ, გამოჯანმრთელების შემდეგ გვაქვს დაავადების რეციდივი, ანუ თუ კიდევ ერთხელ ვითარდება გრეივსის დაავადება და არ ექვემდებარება მკურნალობას. ანუ ამის ალბათობა არის თამარ განმეორება. კი, გამოჯანმრთელების შემდეგ რეციდივის რისკი გვაქვს ამწუხაროდ. ასეთ დროს ოპერაციო მკურნალობა არის ერთ-ერთი არჩევანი. ოპერაციული მკურნალობაც კეთდება წინასწარი მომზადებით, ესე პირდაპირ არ გადის პაციენტი ოპერაციაზე. მანამდე აუცილებელი არის, რომ მედიკამენტური მკურნალობით მოხდეს დაავადების კომპენსირება, გარკვეული სტაბილიზაცია ჰორმონების და მომზადებული პაციენტი გადის უკვე საოპერაციოდ.
განსაკუთრებია. აი თუ არის ზოგადად გამოყოფილი რისკ ჯგუფებია, ვინ შეიძლება განეკუთვნებოდეს უფრო მეტად, ვინ უნდა გაამახვილოს ყურადღება დაავადებაზე და ასაკობრივ ზღვარზეც რომ ვისაუბროთ ბარემ, ანუ რა ასაკში უფრო ვლინდება ეს და ასევე სქესის თვალსაზრისითაც თუ არის აი აქ ვთქვათ მამრობით სქესში უფრო ჭარბობს ეს დაავადება თუ მდედრობის სქესში და რა არის აი ამ გამის გამომწვევი მიზეზი როგორც ასაკობრივი ასევე სქესის თვალსაზრისით და რისკ ჯგუფებზეც. კი ბატონო, გრეივსის დაავადება ეს არის, ეს ხდება ძირითადად ქალებში. სიხშირე ქალებში არის გაცილებით ხშირი, 8-ჯერ უფრო ხშირია ვიდრე მამაკაცებში. ძირითადად ახალგაზრდა ასაკის ქალებში ვლინდება, თუმცა ხდება ბავშვთა ასაკში, ხდება ხანდაზმულ პირებში, იშვიათად, მაგრამ გრეივსის დაავადება ბავშვებში და ხანდაზმულ პირებში მაინც ხდება. აი მაინც ქალებში, მაინც ასე რატომ რა იწვევს უფრო თუ არის რამე ამასთან დაკავშირებული? აი ესე კონკრეტული უფრო მაინც გენეტიკური ფაქტორები და გარემო ფაქტორები, სტრესი ხშირად არის მოპროვოცირებელი ფაქტორი და სქესი უფრო მდედრობითი სქესი არის ამ დაავადებისთვის წამყვანი, რომ მდედრობითი სქესი არის ძირითადად. თუმცა მამაკაცებშიც ხდება შედარებით იშვიათად, მაგრამ ხდება და შესაბამისად ექცევა ამას შესაბამისი მკურნალობა. ასაკობრივი ზღვარი როგორი არის? ასაკობრივი ზღვარი 20-40 წლის ასაკი. საკმაოდ ახალგაზრდა ასაკი ქონია. და დავამატებდი ორსულობის პერიოდსაც, იმიტომ რომ ორსულობის პერიოდში ფიზიოლოგიურად ქორიონალური გონადოტროპინის მომატების ფონზე გვაქვს თიროტროპული ჰორმონის დონის შემცირება, ანუ მაპროვოცირებელი ფაქტორები რომ ითხეთ, ეგ არ უნდა დაგვჭეს უყურადღებოთ, იმიტომ რომ ორსულობის დროს ყველა ორსულს უტარდება თიროტროპული ჰორმონის განსაზღვრა. ანუ ფარისებრი ჯირკვლის სკრინინგი და პირველ ტრიმესტრში შეიძლება რომ თიროტროპული ჰორმონის დონე იყოს ნორმაზე დაბალი. გრეივსის დაავადებისთვისაც როგორც აღნიშნეთ, თიროტროპული ჰორმონის დონე არის ნორმაზე დაბალი. ასეთ დროს ძალიან მნიშვნელოვანია დიფერენცირება, ეს არის უბრალოდ ფიზიოლოგიური ტრანზიტორული პროცესი, ანუ დაკავშირებული ორსულობასთან, რადგან ორსულობის დროს ფიზიოლოგიურად ქორიონალური გონადოტროპინი იმატებს და ეს თრგუნავს თიროტროპულ ჰორმონს, ანუ გვაქვს ფიზიოლოგიურად დაბალი TSH, რომელიც დროთა განმავლობაში ორსულობის ვადის გაზრდასთან ერთად წესრიგდება და ნარჩუნდება ნორმის ფარგლებში, ისე რომ არ საჭიროებს დამატებით მკურნალობას. ეს მდგომარეობა თუ ეს არის თიროტოქსიკოზი. ამ შემთხვევაში ყურადღება აუცილებლად უნდა გამახვილდეს, მიექცეს ყურადღება ხომ არ აქვს ორსულს რაიმე სიმპტომი, ჩივილი, დამახასიათებელი გრეივსის დაავადებისთვის და ჩატარდეს ამ შემთხვევაში სრული ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა ჰორმონალური ულტრაბგერითი გამოკვლევის ჩათვლით და მიექცეს შესაბამისი ყურადღება. თუ არ ხდება მკურნალობის დროული დაწყება ორსულობის პერიოდში, შეიძლება ნადრევი მშობიარობა ან ნაყოფის მკვრაცხობადობაც კი იყოს. აი ზოგადად შემდეგი კითხვაც იმაში მდგომარეობდა, რომ რა შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მკურნალობამ, ნუ არა მარტო ორსულობში, ასევე სხვა ნებისმიერ პაციენტში, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ ჩვენ პაციენტები ხანდრას ვაბრალებთ, ხარას ვაბრალებთ და გვიან მივმართავთ ექიმს, როგორც ხშირ შემთხვევაში ხდება. აი რა რისკებამდე შეიძლება მივიდეს დაგვიანებულმა მკურნალობის გამო, ვთქვათ პაციენტი მიმართვიანობის გამო? გრეივსის დაავადებისთვის დამახასიათებელი სიმპტომები არის ძალიან ხშირ შემთხვევაში პაციენტისთვის რთულად ასატანი, საკმაოდ სერიოზული ჩევილებით ხასიათდება. როგორც წესი ამ დაავადების მქონე პაციენტები მოგმართავენ ხოლმე დროულად, სხვა ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებისგან განსხვავებით ექსოპთალმით საკმაოდ დემონსტრაციულად ვლინდება და ყველა ამჩნევს და თვითონაც იმდენად აწუხებს, რომ თუ ენდოკრინოლოგთან არა ოფთალმოლოგთან მაინც მივა და მერე მოხდება დაავადების გამოვლენა და არითმია, გულის რიტმის დარღვევა და ტაქიკარდია, ანუ გულისცემის აჩქარება. დროული მკურნალობის შემთხვევაში ეს ყველაფერი ექვემდებარება მკურნალობას და მოგვარებადია, თუ არა და მერე უკვე გვაძლევს შესაბამის გართულებებს. გასაგები არის. და რომ გითხრათ, ან რამდენად ხშირად მოგმართავენ ამ ჩივილებით პაციენტები თქვენ და გრეივსის დაავადებით, აი რამდენად ხშირი არის მომართვიანობა? ზოგადად გრეივსის დაავადება სხვა ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებთან შედარებით ცოტა იშვიათია, დაახლოებით რო ვთქვათ სტატისტიკური მონაცემები, დაახლოებით 1000 პაციენტიდან შეიძლება 4-5 პაციენტს კონდეს გრეივსის დაავადება.
დაავადება, სადიფერენციაციოა სხვა თიროტოქსიკოზით მიმდინარე დაავადებები, ანუ მარტო დაბალი TSH მარტო გრეივსის დაავადებასთან არ ასოცირდება, ეს შეიძლება იყოს ქვემწვევე თიროიდიტის დროს, შეიძლება იყოს მშობიარობის შემდგომი თიროიდიტი და სხვა დაავადებები, რაც საჭიროებს დიფერენცირებას. თვითონ გრეივსის დაავადება შედარებით იშვიათია. უფრო ხშირი არის კვანძოვანი ჩიყვი, უფრო ხშირია ჰიპოთიროიდოზი, ძირითადად ეს ორი. კარგია, რომ არ არის ხშირი მაინც, რადგან მერე გართულებები არ გამოიწვევს და საკმაოდ საინტერესო რჩევები და ასე ვთქვათ, საკითხები საუბრეთ და ბოლოს უკვე გადაცემის ბოლოს მინდა კითხო, ანუ გვითხრათ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს რომ მივმართოთ, ან რეკომენდაციები რომ გავცეთ, აი რა უნდა გაითვალის წინონ, რომ დროულად ვთქვათ მიექცეს ყურადღება, რა რეკომენდაციებს და რჩევებს მიცემდით ჩვენ მსმენელს და მაყურებელს საბოლოო სამით შევაჭამოთ. კი ბატონო, რაც შეეხება რეკომენდაციებს, თუ პაციენტს ადამიანს აქვს გენეტიკური წინასწარგანწყობა, ამ შემთხვევაში ვურჩევდი რომ სკრინინგი ჩაიტაროს ფარისებრი ჯირკვლის და ჩაიტაროს გამოკვლევა, რომ არ გაიპაროს რაიმე ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია, შეიძლება არ იყოს გრეივსის დაავადება, მაგრამ გენეტიკური წინასწარგანწყობიდან გამომდინარე სხვა ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგია აღენიშნებოდეს პაციენტს და ყველა ამ დაავადებას არ აქვს სპეციფიური გამოხატული ჩივილი. ამიტომ ვურჩევდი პროფილაქტიკური თვალსაზრისით გამოკვლევების ჩატარებას. ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ თვითნებურად ნუ მიმართავენ თვითმკურნალობას, ნუ მიიღებენ მედიკამენტებს პროფილაქტიკის სახით, ნებისმიერ დაავადებას და მათ შორის გრეივსის დაავადებას. გრეივსის დაავადების სამკურნალო მედიკამენტები არის საკმაოდ სერიოზული მედიკამენტები და ამის თვითნებურად მიღება კატეგორიულად აკრძალულია. ხშირად ხდება ხოლმე ზოგადად. და ასევე ვურჩევდი, რომ თვითონ მომზადებული ხსნარების საპროფილაქტიკო საშუალებების, რასაც არც თუ იშვიათად ვიგებთ ხოლმე, რომ რაღაცებს ამზადებენ და იღებენ პროფილაქტიკის მიზნით სახლის პირობებში, ვურჩევდი, რომ ესეთი თვითმკურნალობებისგანაც შეიკავონ თავი და უფრო მეტად ყურადღება მიაქციონ სტორკვებას, მიიღონ ზომიერი რაოდენობით იოდის შემცველი პროდუქტი და არ მიიღონ თვითნებურად მედიკამენტები. უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით გადაცემაში მომზადებისა და მონაწილეობისათვის. მე კი ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ გრეივსის დაავადებაზე, მის დიაგნოსტიკაზე, როგორ ხდება, როგორ უნდა ვუმკურნალოთ მას და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ საკითხებზე საინტერესო რჩევებს გვაძლევდა ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თამარ, დაგემშვიდობებით თქვენს და მადლობა ასევე. მადლობა პირიქით და ჩვენს მაყურებელს და სმენელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები, მომდენო ჩაბა შეხვდებით ახალი თემით და ახალი ქიმთან ერთად დროებით.